არ შეგიმჩნევიათ ეგა? ქუჩაში გამოკიდევნება, სახლში კარებში ატუზვა პიროვნებს. ესენი ყველაფერი დადებულია და ეხვეწება წადი რა, თავი დამანებე რა. და ჩემ ძმასაც ხო შეუვარდნენ სახლში. ა კიდე ჩემი ძმა და ესეთ რა ბიჭო, ერთმანეთს უნდა ვასწავლოთ, იცი? რა უფლებები აქვს მაგას მე ვერ გავიგე. მე რატო არა მაქვს უფლებები? ჩემ უფლებს რატო არ უყევთ? აი რა განსხვავებაა იმ ქვეყანასა და ამ ქვეყანას შორის. აქ ჟურნალისტი არ შეგაწუხებს, ვარიანტი არ არის. თუ აწუხებენ რომელიმე კინოვარსკვლავს, ეს შეწუხება კი არ არის. შენ სახალხო კაცი ხარ და არ უნდა დაემალო არავის. შენ უნდა შეუთანხმდე, შენ ემალები. შეუთანხმდი, როგორ არც ერთხელ არ გცალია რომ ინტერვიუ მისცე. ასევე დეპუტატი სახალხო ეს არის სახე, შეუთანხმდი და არ შეიძლება სულ ემალებოდე. და ჟურნალისტის უფლება არა ქუჩაში ზდიოს ამას და აგინოს. შეთანხმება და თუ ამას არ ღვევს, უკვე შენ გამოდი და თქვი. თუმცაღა ნება აქვს ყველას, არ მინდა რომ დაგელაპარაკო. არა, არ შეიძლება. რას მავალთებულებ? რატო უნდა დაგელაპარაკო, მე ვერ გავიგე, არ მაქვს სურვილი. რა იურიდიული დანაშაული მიმიწვდის, რამე არის ამაზე კანონი. აი გეუბნები, დღესვანდელი საქართველოც არის მიუღებელი ჩემთვის. შეგაწუხებს კაცი რა, ვიღაცა გაწუხებს, მეზობელიც გაწუხებს, ჟურნალისტია ყველა საქართველოში. მეზობელი რო შემოვიდა და სიქას რო გაძვრობს, კითხოს, ეგ ჟურნალისტი არ არის? ხედავთ, აი ნახეთ რო ჩავალთ სიღრმეებში, კულტურის სიღრმეებში, რამხელა სინაგვეს დავინახავთ. ამიტომ ვიძახი, რისი მაქნესია მანდ ან ქრისტიანული რელიგია რო გაქვთ, ეგ არის, ეგ რელიგია? ნახეთ რა უზრდელობა არის, რათა როგორ ნერვებს უშლით ერთმანეთს. მერე რატო ავრცელებთ ჭორებს? მერე ერთ კითხვას დაუსვამ, გეტყვის ერთ წინადადებას, შენ დაამატებ 10-ს და გაასაღებ ვითომ იმან თქვა. აი ნახეთ ძალადობაა. ამიტომ არის, როცა შენ შემოდიხარ, ქალბატონ დალი ყარალუშის მაგალითზე, ვზივარ, ვსაუბრობ, შემოიჭრა. ცოტა ხნის მერე შემოჩნდნენ ტიპები, ნელ-ნელა ერთი გავიდა, მეორე გავიდა, მესამე გავიდა ფაქტობრივად ამან გაყარა ხალხი. დარჩა ესა და ტვინი ამომხადა, ვეღარ მოიფიქრა რომ წადი რა. აი ასეთმა ადამიანმა წინდაწინ ხო უნდა დამირეკოს, რომ შენთვის დრო გამოვყო და თან რეგლამენტი. 5 საათი ვერ დაგითმობ დროს. სისულელის მოთმენა 5 საათი თქვენ შეგიძლიათ მოსმენა? ეხლა მე რო დავიწყო 2 საათი სულ სისულელეებზე გელაპარაკო. თქვენ აქ გაჩერდებით? რაღაც საინტერესო ინფორმაციას ელოდებით, ანალიზს ელოდებით და ეს გაძლებინებთ თორე. ისე მტერი მაგაძლო სისულელეების მოსასმენად. ან კიდე თქვენი მონაწილეობაც გარკვეულ იმას იწვევს, ხო? ინტერესს. ხო? აი ესეთ ადამიანებზე კიდევ ვიმეორებ, უნდა დაინერგოს და არის ადამიანები, რომლებსაც აი რო მაგალითად ვსაუბრობდით და შემოვიდა ვიხ, ყოფილა ტიპი, შემოვიდა, აი თითქოს ეს გვაკლდა რა, გუნდს ერთი წევრიც აკლდა. იმას გამიხარდა, დარეკვა კი არა, მოდი რა, ეს მინდოდა დარეკვა, ვერ დაგიკავშირდი და შენ რომ მოხვედი რა, რა კარგი რა, გაგახარა რა პიროვნება. ამიტომ არის საჭირო იმის გამო, რომ ადამიანები სხვადასხვა რაღაც ღირებულებების მატარებელი ან პატარა და დიდის, აუცილებლად უნდა დაურეკო, მე რა დედა ხარ. მე რა რო შვილი ხარ. იქნებ შენთვის ჯერ ჩემი ცნობიერება დაკავებული არის, ან კითხულობ რაღაცას, ან ეს უნდა გადავდო გვერდზე. მერე ვიზიტი არის აუცილებელი და არის ისეთი რამ, რომელიც ტელეფონზედაც გადაწყდება. და რატო უნდა მოხვიდე? ერთხელ ერთმა პიროვნებამ გააღო კარები და დამიგაგუნა, შემოვიდა და აიყურე რაც მეუბნება. იცი რაო, აქ რაღაც 20 წუთი დამჩაო და ეს 20 წუთი სად გავატარო, სად მიდიხარ მეთქი, ამ და ამ ადამიანთან მიდივარ და ვატყობო, ის არისო ჯერ ადრეო იქ და მე შემოგიარეო რა აქ და დამივიდა და ახლა ეს უნდა გაართო. მე მეუბნები, აქ ხარკოვის ვაგზალია. მე აქ და იცი რა არის, 20 წუთის გასართობად შემოხვედი აქ და მიდიხარ, იმას არ აწუხებ, ვისთანაც მიდიხარ და მე მაწუხებ მეთქი აქ და გაშრა. მე მგონი არა, ახლა შენ უნდა გაგისწორო აქ მე. აქ სადგური არის მოსაცდელი, იმიტომ რომ საათი უკვე ჯერ ადრეა იქ რომ მიხვიდე. მიდი იმასთან და იქ დაელოდე. აი ესეთი ტიპიც ყოფილა, თო თან განათლებული იურიდიული დამთავრებული. მართლა გეუბნებით. იცით როგორ გამიკვირდა? ესეთი ტიპებიც არის. თან ურცხვათ, იცი? კი არ დამალა. აი შემოგიარეო რა, პროსტო რა ვქნა, რა ვქნა, ადრეაო სადაც მიდივარო და ამიტომ ერთი მე მკითხე მე მინდა ეხლა შენ აქ გაგატარებინო დრო და აქ მოსაცდელში ვარ, სადისპეჩერუ არის, თუ რა ჯანდაბა არის. ბიჭო, ასეთ ნიუანსებს რო ვკრიფობ და ვიძახდი ჩემთვის, რა ქვეყანაა ეგ, ან მე ვარ დები რაღაცა სხვა ქვეყნისა? და მინდა და ნეტარ იქ როდის იქნება კულტურა ესეთი, რომ არ შეგაწუხებს ადამიანი. იცით რა არის, ჩვენი შინაურებიც რო გვაწუხებენ, თუ იცით ეგ თქვენ? ეს ყველაფერზე ყველაზე ვრცელდება. მერა რო დედა შვილია, ამიტომ კულტურა და წესები დედას რა? რატომ აწუხებ? დედა არ გვაწუხებს? შვილიც არ აწუხებს დედას? ჰა? დედა გვაწუხებს თუ გვაწუხებს ზოგჯერ? ზოგი ისეთი დედა, სახელად ქვია დედა. ამიტომ რას მავალდებულებ ეხლა რა კიღა დედა ხარ, ამიტომ ყველაფერში მართალი ხარ? და უნდა გემსახურო? აი ესეც ვერ შევიდა. ანგლოსაქსონური კულტურას ახასიათებს ეგ. აი ესეთი ცდილობიანი მიმართვა, მომართვა დედას, მამას, დაპატიჟება იქნება, როგორ იქნება, ხო და ჩვენ ხო ვითომ ვიძახით, რომ ძალიან დიდი კულტურის ქვეყანა ვართო. რაში ჩანს მეთქი დამისახელეთ? და არავინ არ ყანწი, სუფრა, დეპილიპიტო? რაში ჩანს ეს კულტურა? კოლექტივიზმი არის. ხო, მათ ინდივიდს მტერი ყავს, კოლექტივი. და მაგიტომ არის, რომ ძალიან ბევრი ინდივიდი რო იბადება უკვე, აი საზოგადოება, აი ეს უკვე ქმნის დემოკრატიულ სახელმწიფოს. ისე მასიური კოლექტიური ცნობიერების მთავრობა არის დიქტატორული. თქვენ კიდე მთავრობას აბრალებთ. თითოეული მონაწილეობს მაგაში. მაგარი საძმაკაცო და სანათესაო და რაღაცა საჯიგრო ქვეყანა არის და ახლა ეს არ ისწავლება მეგობრებო. ესეთი იმით ახლა დიპლომებით ეს არ ისწავლება ინსტიტუტებით. არ უცვლელია ყველაფერი.